სპეციალური პენიტენციური სამსახური გავრცელებულ განცხადებაში ამტკიცებს, რომ ზვიად რატიანს თავისუფლების აღკვეთის პირობები უშუალოდ მისივე უსაფრთხოების ინტერესებიდან გამომდინარე შეეცვალა. გუშინ ცნობილი გახდა, რომ პოეტს სასჯელის მოხდა მკაცრი რეჟიმის პირობებში განუსაზღვრეს. ამის შესახებ პატიმრობაში მყოფმა პოეტმა ციხიდან გამოგზავნილ წერილში ისაუბრა. რატიანი ამბობს, რომ მისთვის გაუგებარია ცვლილების რეალური მიზეზი და ვარაუდობს, რომ რეჟიმის გამკაცრება პაემნების რაოდენობის შემცირებას ისახავს მიზნად. რატიანმა ციხიდან ღია წერილით იუსტიციის მინისტრს პაატა სალიასა და გლდანის მერვე პენიტენციური დაწესებულების ხელმძღვანელობას მიმართა. 6 აპრილს პენიტენციურმა დეპარტამენტმა წერილობით შემატყობინა, რომ მე როგორც საშიშროების მომეტებული რისკის მსჯავრდებულს აღკვეთის ნახევრად ღია რეჟიმი დახურულით შემეცვალა. ჯერ ახსნი განსხვავებებს აღკვეთის ამ ორ მოდელს შორის და მერე ვიკითხოთ, რა უნდა ყოფილიყო ცვლილების მიზეზი. პირველი და ჩემთვის უმნიშვნელო განსხვავება ისაა, რომ ნახევრად ღია წესი პატიმარს უტოვებს შესაძლებლობას სასჯელი კოლონიურ ღია სივრცეში მოიხადოს, დახურული წესი კი მხოლოდ 4 კედელს ითვალისწინებს. მეორე და ჩემთვის მტკინვეული განსხვავება ის არის, რომ დახურული წესით მინიმუმამდე მცირდება თვიური ხანმოკლე და წლიური ხანგრძლივი პაემნების რიცხვი. საქმეც ისაა, რომ მე ისედაც დაპატიმრების პირველივე დღიდან ფაქტობრივად დახურული წესით ვიხდი სასჯელს, მეტიც 6 თვე სრულდება, რაც საერთოდაც სამარტოო საკანში ვიმყოფები. აქვე დავაზუსტებ, რომ ეს ჩემივე სურვილი იყო. როგორც ჩანს, დეპარტამენტის მიზანი ჩემი ისედაც შეზღუდული პაემნების კიდევ უფრო შეზღუდვა იყო და ეს არც არის გასაკვირი, რადგან ჩემდამი მათი მტრული დამოკიდებულება გამოგიტყდებით არ არის ცალმხრივი. მაგრამ საშიშროების მომეტებული რისკი რა იყო, ეგაა საკითხავი. ამხანაგი სალია იმიტომაც ავირჩია ირიბადრესადაც, რომ ყველაზე მეტად სწორედ მისნაირებს ვერჩი. ისეთებს ვიზეც მსმენია, ოდესღაც ადამიანები იყვნენო. სამაგერო დღეს არის თევზივით, არასოდეს არაფერი იცის. არ იცის რა ხელი ქონდა რუსთავიორის მიჭირხვის საქმესთან. არ იცის როგორ მოხვდა წულუკიანის მოღალატეობრივ კომისიაში. არ იცის რის სანაცვლოდ დაარქვეს მინისტრი. მალე მოვა დრო, როცა ყველას ყველაფრისთვის მოეკითხება და აღარც არ ცოდნა ჩაისვლებათ, სალიებს არ ცოდვათ. რატიანის წერილს დღეს პენიტენციური სამსახური გამოეხმაურა. გავრცელებულ განცხადებაში ნათქვამია, რომ გადაწყვეტილების მიღებისას კომისიამ მხედველობაში მიიღო მსჯავრდებულის მოთხოვნა სასჯელის დარჩენილი პერიოდის სამარტოო საკანში მოხდასთან დაკავშირებით, რაც პენიტენციური მტკიცებით კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ მისი კომუნიკაცია სხვა მსჯავრდებულებთან შესაძლოა გარკვეულ რისკს შეიცავდეს. საშიშროების რისკის განსაზღვრისას მხედველობაში მიღებულ იქნა უშუალოდ მსჯავრდებულ ზვიად რატიანის უსაფრთხოებასთან დაკავშირებული ინფორმაცია, რომელიც შეუძლებელს ხდიდა მის განთავსებას ნახევრად ღია ტიპის პენიტენციურ დაწესებულებაში. გადაწყვეტილების მიღებისას კომისიამ მხედველობაში მიიღო მსჯავრდებულის მოთხოვნა სასჯელის დარჩენილი პერიოდის სამარტოო საკანში მოხდასთან დაკავშირებით, რაც კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ მისი კომუნიკაცია სხვა მსჯავრდებულებთან შესაძლოა გარკვეულ რისკს შეიცავდეს. კიდევ ერთხელ აღვნიშნავთ, რომ მსჯავრდებულისთვის საშიშროების ინდივიდუალური რისკი განისაზღვრა კანონმდებლობის მოთხოვნათა სრული დაცვით. მსჯავრდებულს ან მის წარმომადგენელს შეუძლია გაასაჩუროს გადაწყვეტილება თბილისის საქალაქო სასამართლოში კანონმდებლობით დადგენილი წესით. ზვიად რატიანი 2025 წლის 23 ივნისს პოლიციელზე თავდასხმის ბრალდებით დააკავეს. 9 ოქტომბერს კი მოსამართლე გიორგი გელაშვილმა მას ბრალდება 353 მუხლის პირველი ნაწილით გადაუკვალიფიცირა, რაც საზოგადოებრივი წესრიგის დამცველისთვის წინააღმდეგობის გაწევას გულისხმობს. რატიანს 2 წლით თავისუფლების აღკვეთა მიესაჯა. განაჩენი ძალაში დატოვა თბილისის სააპელაციო სასამართლომაც.